ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც ქართულ საზოგადოებას ბოლო პერიოდში აწუხებს, ის გავლენაა, რომელიც ეგრეთ წოდებულმა რუსულმა კანონმა საქართველოს საინვესტიციო და ბიზნეს კლიმატზე მოახდინა. ამ თემაზე BMG-სთან იურიდიული კომპანია BLB-ს მართველმა პარტნიორმა ისაუბრა. კახაშარაბიძის შეფასებით, ბიზნეს ადაპტირების უნარი აქვს, ანუ ის ვითარების გამოსწორებას დაელოდება და თუ ვითარება არ გამოსწორდა, კომპანიებს იმ გარემოსთან ადაპტირება დასჭირდებათ, რაც ქვეყანაში იმ დროისთვის ჩამოყალიბდება. აღსანიშნავია, რომ BLB ერთ-ერთი პირველი იურიდიული კომპანია იყო, რომელიც ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს პარლამენტის მიერ მის დამტკიცებამდე აკრიტიკებდა. კახაშარაბიძე დღესაც აცხადებს, რომ საერთაშორისო პარტნიორები აცხადებენ, რომ ეს კანონი საქართველოს ევროინტეგრაციას აფერხებს. ჩვენ დასავლელ პარტნიორებს პირდაპირ განცხადებებით არაუაზრომელ ტექსტებით ვიცით, რომ ეს კანონი აბრკოლებს, აფერხებს საქართველოს ევროინტეგრაციას. მეტი მეფიქროთ, კეცებულება ან თუნდაც მის შინაარსში ჩაღრმავება ალბათ ზედმეტია, როცა შენი პარტნიორი გეუბნება, რომ ეს აბრკოლებს. მე მას ვადარებ ხომ ესეთ გარემო თქვა გუშინ თუ არ გიშვებენ გუშინ დავუშვათ ამის გუშინ ხო, თქვა სპორტული ფასასმენით რომ და გეუბნებიან არ გიშვებენ და გასულ სხვა ფასასმენით ხო? და შენეულები რა თქმა უნდა წესებში წერია, რომ შეიძლება შემოვიდეს. მე დავწერე ეს წესს, მე ვიცი რა წერია შიგნით. ასე დღეს დაახლოებით, მე ასე უყურებ. მათ ეს არის კლუბი დახურული, მათ თავენ წესები დათქვეს და თქვეს, რომ აი ამ დოკუმენტით თქვენ აქვს შემოხვალ. და აქ უკვე ამის საწინააღმდეგო მცდელობა ვფიქრობ, რომ უჭია და ამას ბაჩვენებს აცხოვ შედეგი. იურიდიული ფირმა BLB-ს დამფუძნებლის და მართველი პარტნიორის კახაშარაბიძის შეფასებით, რუსული კანონის მოქმედება ბიზნესის აქტივობაზე და მოლოდინებაზე უკვე აისახა თანაც ნეგატიურად. იურისტი ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობას 2008 წელს ადარებს და ამბობს, რომ დღეს ტრანზაქციების მხრივ ისეთივე გაყინული მდგომარეობაა, როგორც 16 წლის წინ იყო, როდესაც ქვეყანაში ომი მიმდინარეობდა. მე არ მოყვა დრამატიზებავ სიტუაციას მდგომარეობას, მაგრამ დაახლოებით ვადარებ ამ ვითარებას 2008 წელში, როცა საქართველოს ომის შემდეგ არსებულ ვითარებას, რაც შეეხება ბიზნესს. ეს ეხება M&A ტრანზაქციებს. მე თვით არ ვიზახი რამდენი ხაჭაპური გაიგე და ახინკალ რესტორანში, თუ ბევრია ძალიან კარგია, მაგრამ M&A ბაზაზე თქოსაც გარიგებები ხდება, ბიზნესი ფართოვდება, ახალი პროექტები კეთდება. დაახლოებით ესეთი სიტუაცია იყო 2008 წელში, რომ ყველაფერი გაჩერდა, გაიყინა. და ყველა დიდი პროექტი, ყველა დიდი ტრანზაქცია უძრავი ქონება იყო ეს თუ სხვა გაჩერდა. მაგრამ მაშინ კიდე სხვა ვითარება იყო, მაშინ დასავლეთ დაგვეხმა და თქვა ეცადა, რომ ამ ვითარებაში დახმარება წარმოვიდა ფინანსური და ეხლა თითქმის იგივე სიტუაცია, მაგრამ დასავლეთ არ გეხმარება. ბოლო პერიოდში საქართველოში ჩინური კომპანიები გააქტიურდნენ, რაც აისახება როგორც ანაკლიის ღრმაწყოვანი პორტის პროექტში ჩინური კორპორაციის გამარჯვებაზე, ასევე ჩინურ ელექტრომობილებზე მზარდ მოთხოვნაზე. თუმცა საქართველოში პოპულარული ჩინური კომპანიების შემოთავაზში ბოლო დროს კიდევ ერთი კომპანია მოხდა, ელექტრონული კომერციის გიგანტი ტემუ, რომელიც მომხმარებლებს შედარებით იაფიან პროდუქციას თავაზობს. შედეგად გაიზარდა ქვეყანაში საჰაერო გზით გადაზიდული ტვირთების მოცულობა. გასულ წელს დაფიქსირებული 66%-იანი კლების შემდეგ 2024 წლის პირველ ნახევარში ტვირთბრუნვამ 23%-იანი ზრდა აჩვენა. ბიზნესის წარმომადგენლები საჰაერო გადაზიდვების გააქტიურებას რამდენიმე ფაქტორს უკავშირებენ და ერთ-ერთი მათგანი სწორედ ტემუა, რომლის ამანათების დიდი ნაწილი საქართველოში და სომხეთში იგზავნება. ორი მიზეზი, ჩემი აზრით, ეს არის მაინც იმ ქართული ავიაკომპანიების მიერ განხორციელებული ტრანზიტული რეისები, რომელიც საქართველოს აეროპორტში ჯდება, ფიქსირდება თავისთავად მისი ტონაჟით, მისი არსებული თვირთით, მის ბორტზე და რომელიც მეორე საქართველო დატოვა, შეიცვალა რეისის ნომერი. ამას ემატება კიდე ახალი ჩინური პლატფორმა თემუ, რომელიც დატვირთა თბილისის მიმართულება საკმაოდ სერიოზულად, ბევრი ჩარტერი განხორციელდა. 2020 წლის ბოლოდან საქართველოში საერთაშორისო საწარმოს სტატუსის მინიჭების კრიტერიუმები განისაზღვრა. თავობის გადაწყვეტილებით ამ სტატუსს იღებენ ის კომპანიები, რომლებიც IT სექტორში და საზღვაო სფეროში საქმიანობენ და ოპერაციებს უცხოეთში ახორციელებენ. ამ სტატუსის კომპანიები სპეციალური საგადასახადო შეღავატებით სარგებლობენ. საერთაშორისო კომპანიაში დაქირავებით მუშაობის შედეგად მიღებული შემოსავლი 5% იბეგრება, ხოლო საერთაშორისო კომპანიის მოგების გადასახადის განაკვეთიც ასევე 5% ტოლია. შემოსავლების სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით, ამ სტატუსს სულ 129 კომპანია ფლობს. მათი უმეტესობა IT სერვისების მიწოდებით არის დაკავებული. 15 ივლისს საქართველოს მთავრობამ აღნიშნული სტატუსი 8 ახალ კომპანიას მიანიჭა. 2024 წლის განმავლობაში ეს სტატუსი სულ 20-მდე კომპანიას მიანიჭა.
ერთ-ერთი კომპანია, რომელიც საქართველოში საერთაშორისო კომპანიის სტატუსით სარგებლობს, ამერიკული ლინეიტია, რომელიც უდიდეს ამერიკულ კომპანიებს ემსახურება და საქართველოდან IT სერვისებს თავაზობს. ამ ტექნოლოგიურმა კომპანიამ, რომელიც საქართველოში 2 წლის წინ შემოვიდა, ქვეყნის ეკონომიკაში 25 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა. როგორც კომპანიის ვიცე-პრეზიდენტმა გიორგი ციკოლიამ წერტილში განაცხადა, წელს ლინეიტი საქართველოში დამატებით 12 მილიონ დოლარამდე ინვესტიციის ჩადებას გეგმავს. კომპანია საქართველოში 100 მეტ თანამშრომელს ასაკ და გეგმავს ეს რიცხვი კიდევ უფრო მეტად გაზარდოს. 2025 წელს ამერიკული ტექნოლოგიური კომპანია ლინეიტი აღმოსავლეთ ევროპაში კიდევ ერთ ოფისს გახსნის, მაგრამ კონკრეტულად რომელ ქვეყანაში გიორგი ციკოლიას არ დაუკონკრეტებია. ამ დროისათვის ლინეიტი 4 ქვეყანაში არის წარმოდგენილი. ესენია: ამერიკის შეერთებული შტატები, საქართველო, პოლონეთი და სომხეთი, მაგრამ ამ კომპანიის რეგიონული ცენტრი სწორედ საქართველოში მდებარეობს. BMG-სთან ინტერვიუში გიორგი ციკოლია სომხეთის და პოლონეთის ოფისებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ კომპანია ორივე ქვეყანაში ვითარდება. Skip ahead of your peer. სომხეთთან გვაქვს საკმაოდ სომხეთის ოფისთან მემართებაში გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები. ძალიან მოხარული ვართ იმ პარტნიორებით, რომელიც გვაქვს სომხეთის ხელისუფლებასთან. მუდმივად ვართ დისკუსიაში იმისი, თუ როგორ შეიძლება კიდევ უფრო მეტად გამოუმჯობესოთ სომხეთის საკანონმდებლო ბაზა. ძალიან ბევრი მაგალითი მოგვაქვს საქართველოდან. ჩვენი საკანონმდებლო ბაზა მაკუთხით არის საკმაოდ კარგად მომზადებული. მიუხედავად იმისა, რომ კიდე შეიძლება გარკვეული ცვლილების შეტანა და ჩვენ ამ საუბარში ხელისუფლებასთან ვართ და ვუზიარებთ ჩვენს მოსაზრებას. და ანალოგიურად სომხეთშიც ვხედავთ იმ ზაობას, რომ საერთაშორისო ბიზნესი, კაპიტალი და ტექნოლოგიების შედინება სომხეთში გაგრძელდეს და ჩვენც შესაბამისად ამით კმაყოფილი ვართ. ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილის გიორგი კაკაურძის განცხადებით, მომავალ წელს სახელმწიფო ელექტროსისტემამ შესაძლოა ბონდები გამოუშვას. BMG დაინტერესდა, თუ რაოდენობის ბონდებს გამოუშვებს სახელმწიფო ელექტროსისტემა, რაზედაც კაკაურძემ აღნიშნა, რომ ბონდების გამოშვებას ბევრი მუშაობა სჭირდება, მათ შორის ინვესტორების დაინტერესება, რის გამოც უფრო კონკრეტული პასუხისგაცემა ამ ეტაპზე არ შეუძლია. მინისტრის მოადგილის განმარტებით, ამ ეტაპზე სახელმწიფო ელექტროსისტემის მფლობელები ფინანსთა სამინისტრო და ეკონომიკის სამინისტრო არიან, რომელთაც თანაბარი წილები აქვთ. Thank you.